Ეს პრობლემები დავიჯდავით ყველაფერი მოგვარდება თუ ერთად ვიქნები და აგურ უკეთეს გავხდი ჩვენ ქალაქში. გასაც ვიძლევი დაპირებებს ძაცო და ძუწები ვართ, მაგრამ რა რეალურად რაც შეგვიძლია აუცილებლად გავაკეთებ და ყველა თქვენთანგანი იყოს ჩვენთან ერთად. ჩვენ ძალკი არ მაქვს მე გაყოფილი ყველა თქვენი პრობლემაა. Ჩვენი პრობლემაა და ჩვენი პრობლემაა ეს ერთად უნდა გადავწყვიტოთ. ერთად უნდა ავიღოთ პასუხისმგებლობა ქალაქის წინაშე და გავიზიაროთ პასუხისმგებლობა და ყველაფერს ეშველება ნამდვილად. სუბანი ახლა სადაც ჩვენ ვიყოფებით, წლების განმავლობაში იყო დასახლებული აქტიური მოქალაქეებით. Და მე მახსოვს 2012 წლის საპარლამენტო არჩევნებში, შემდგომ კი საპრეზიდენტოში და ეხლაც არიან აქტიურად ჩართული და აღსრული რომ იყვნენ უკვე ასე ვთქვათ მიიღონ მონაწილეობა აქტიურად აღდგომის თვითმმართველობის პროცესში. ჩვენ აქ ერთობლივად განვიხილავთ იმ სამამულო გეგმებს, რაც უნდა განხორციელდეს ერთობლივად. ეს არის ძირითადად ინფრასტრუქტურული და სოციალური პროექტები და ნაწილი კეთდება პროექტებისა, რომელიც უკვე მიმდინარე წელს გვაქვს დაგეგმილი და შემდგომში ერთობლივად განვახორციელებთ. იმიტომ მოჭერამ ზალას მხარსო, ეს არის ყველაზე საღი მოაზროვნე, ყველაზე ობიექტური და ყველაზე საყვარელი ხალხი. აი ამიტომ უჭერ ხარ. სამართლიანი რაც თავარია.